გელობიანი მალე იქნება? დააცადე ეხლა გამოწყვეს ცოტა ხანი. აჰა, ქალი, მორწმუნეობაზე როდებს თავს და მომწერავ. ბარბალობას გილოცავ. ვინ არის ბარბალე? აუ, ვინ მოგწერა გაფიცებ? ვინ და კუბდარიდეიდან მომწერა მესტიიდან, მოგიკითხათ თან. აუ, გემზია ბებორიკა რო უპასუხე რა. მე რო უპასუხო ჯერ მომილოცავს და მერე კიდე 1 საათი მლოცავს. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. ხოლმე. ხო დედა? გაიხარე მეც გილოცავ შეგეწიოს. ომარიკო, აქ არის დაგალაპარაკებ. არა დაელაპარაკე. დაელაპარაკე ეხლა. ალო. მეც გილოცავ ბებო. მადლობა. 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 ისე გამიკვირდა მზია ბებო რო არ ჩამოვიდა ბებია ბაბუების მარშზე გუშინ. 3 დეკემბერს ხო გახსოვს სოფელი ქონდა გადაკეტილი თვითონ. ხო, მითხრა მე მელაპარაკა. ეხლა ვერ ჩამოვიდა, მაგრამ ახალ წელზე ჩამოვა. 40 ჩურჩხელა მომაქო, 20 ჩვენთვის და 20 წასაღებად აქციებზე. ხო? მოდი იცი რა ვქნათ? თხილის ჩურჩხელები აქ დავტოვოთ და ნემსის გავიტანოთ აქციაზე. ხო? თხილის გიყვართ თქვენ? ომარიკო, შენ რომელს ჭამ უფრო? მადლობა. მადლობა.